დაგისვათ. დიახ, ერთი კითხვა უნდა დაგისვათ, აი მე დღეს რამდენჯერმე წავიკითხეს, გვაქვს ასეთი ინფორმაცია, რომ იცვლება პოლიცსაბჭო. ჩვენ არ ვიცით, ვინ შედის, ახლები ვინ იქნებიან, ვინც ბიძინა ივანიშვილის ხელახალი თავმჯდომარეობის შემთხვევაში ვისითაც დაკომპლექტდება პოლიცსაბჭო, მაგრამ ვიცით, ვინ არიან დღეს და გვაქვს ინფორმაცია, რომ თითქმის ყველას, გარდა ყობახიძე, კალაძე, კვირიკაშვილისა, უშვებენ პოლიცსაბჭოს, საბჭოდან მათ შორის საგანელიძე, ეკაბესელია, კვაჭანტირაძე, ვოლსკი, ფრუიძე, კოღუაშვილი, კილაძე, ზოიძე, სესიაშვილი, გედევან ფოფხაძე, ნოდარ ხადური, ზვიადგონაძე, მამუკა მდინარაძე, რომან კაკულია, ირაკლი ტრიფოსკი, თემურ ჩქუასელი. აი ამ ადამიანებისგან შედგება დღეს პოლიცსაბჭო. ეს რას ნიშნავს? რას ნიშნავს ეს, თუ ეს მართლა მოხდა და დიდი წმენდა ჩაატარა ივანიშვილმა თავისი პარტიის პოლიცსაბჭოში? მიპასუხეთ და დაგემშვიდობებით. კარგი იქნება თუ მოხდება ეს, ძალიან კარგი იქნება თუ შეცვლის გარკვეულ ცვლილებებს, თუ განახორციელებს, თუმცა მე მაინც ასე ვფიქრობ, რომ დირექტორატში, მე მაინც დირექტორატი დავარ, პოლიტიკური დირექტორატი, მთავარი ფიგურები არის შესაცვლელი და მე ვფიქრობ, რომ აქ სამეთვალყურეო საბჭოს წევრებს, ანუ სუსის რეკომენდაციებს განსაკუთრებული დატვირთვა ექნება ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სუსში ბევრი ინფორმაცია დევს ყველა ამ ადამიანთან დაკავშირებით, ისევე როგორც მაგალითად ჩემთან დაკავშირებით და ყველა ადამიანთან დაკავშირებით ამ ქვეყანაში. ამით არის ძირითადად სუსი დაკავებული. მე აქვე მინდა ერთი რამე გითხრათ, რომ კარგი იქნება თუ ახალ სახეებს გამოაჩენენ, მაგრამ სად არიან ეს ახალი სახეები, არ ვიცი. იმეც ვიტოვებ, რომ კოლექტიური ზარდიაშვილების მსგავსი ახალი სახეები არ იქნება, იმიტომ რომ ეს საბოლოოდ დააზარალებს და საბოლოოდ დაასამარებს ქართული ოცნების რეიტინგს. მე ერთი რამე მინდა გითხრათ, რა ეჭვიც მაქვს. ახლა იქნება შემდგომი განსაკუთრებული ბრძოლა იქნება იმისთვის, ვინ დაიკავებს პრეზიდენტის, ან ვინ იქნება საპრეზიდენტო კანდიდატი. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ამისთვის ძალიან ბევრს მუშაობს, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, მოქმედი პრემიერი ბატონი გიორგი კვირიკაშვილი. ფიქრობ, არ ვიცი, უბრალოდ არ ვიცი. დიახ. ფიქრობთ, რომ არა, მე არ ფიქრობ, მე მაქვს ინფორმაცია, რომ ის მუშაობს და მას უნდა პრეზიდენტობა და რატომაც არა, იმიტომ რომ მან ზუსტად იცის, რომ პრემიერის პოსტზე მისი დღეები და ივანიშვილი დათანხმდება მის პრეზიდენტობას, თქვენი აზრით და დაგემშვიდობებით, რადგანაც მტკიცებით ფორმაში გვეუბნებით, რომ თქვენ ფლობთ ინფორმაციას, რომ კვირიკაშვილი მუშაობს როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ქვეყნის შიგნით ვისთან მუშაობს? ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ პარტიული ომი მან წააგო, ძალიან საინტერესოა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო არის ფინანსური მხარე, არის საინტერესო, რომ ივანიშვილი მასზე დადებს ფსოლ საპრეზიდენტო არჩევნებისთვის და გემშვიდობები, ანა. მე ძალიან გამიჭირდება, აი ხვალ რაც იქნება მისი პირველი ნაბიჯი, უფრო მკაფიო იქნება ჩემთვის პროგნოზის გაკეთება. ახლა ამ ეტაპზე ძალიან გამიჭირდება. რჩევა თუ უნდა ჩემგან ივანიშვილს, შემიძლია უთხრა, რომ უფრო უკეთესი, ნაკლებად პოლიტიზირებული, კი არა, ნაკლებად ასოცირებული ქართულ ოცნებასთან კანდიდატი თუ იქნება, ის უფრო მოიგებს. მადლობა. მადლობა დიდი, წარმატება მინდა გისრო, მოგიხდა ისე დედობა, ძალიან ლამაზად გამოიყურებოდი დღეს ჩვენს ეთერში ნახვამდის ანიმიროტაძეს ვემშვიდობ და ერთგვარი ტესტი პარტია რამდენად იქნება უკვე მობილიზებული, იქნება ამ შაბათს, ეს იქნება გიგი უგულავას შემთხვევა. აი რა ხდება ამ დროს, ივანიშვილი ხდება გამოცხადა, რომ ბრუნდება პარტიაში თავმჯდომარედ და გიგი უგულავა ხელს გვიქნევს ამ დროს ვანიხონიდან და შეაშინა თუ არა ივანიშვილის შემოსვლა პოლიტიკაში. რეკლამის შემდეგ ბატონო გიგი, ყოფილი ჟურნალისტი ხარ და იცით რეკლამა.